ეთერში ახალი სამზე დედოფლის წყაროს რაინის სოფელი თავწყარო იცლება. დღევანდელი მონაცემებით სოფელში მხოლოდ 12 ოჯახი ცხოვრობს, არ არის სკოლა, საბავშვო ბაღი, მაღაზია და ამბულატორია. რაიონული ცენტრიდან 20 კილომეტრი დაშორებულ სოფელში, სადაც მხოლოდ მოხუცების შემორჩენ რძაწტი აღარ არის. 21 საუკუნეში ფეჩზე ვაკეთებს საჭმელს. მას ხანერი საშუალე აღარაფერი არ მოგვევესო, ჩვენა როგორც სხვა ფეყნებში არის, რომ ჩვენ ციგრე ვიყოთ. ხან შეშაც არა გვა, ხან შივრები ვიხოცებით, ხან როცა შეშა გვაქვს ხარშავთ საჭმელს კი იმაზე ფეჩზე. სოფელ, სადაც 10 წლის წინ 156 ადამიანი ცხოვრობდა, ახლა მხოლოდ 35 მოსახლე შემორჩა. 2003 წელს დაწყებითი სკოლის დახურვისა და მძიმე სოციალური პირობების გამო ახალგაზრდები სოფლიდან წავიდნენ. ადრე იმდენად კარგი იყო, რომ სოფელში 16-17-ამდე მოწაფე როდებოდა. სოფელ გამარჯვებაში დამყარდა თვითონ მე ავტობუსში კოლექტივის მძღოლი ვიყავდა, დამყარდა ვენახში ხალხი, დამყარდა მე მოწაფეების სკოლა ჩავიყვანდი და ამოვიყვანდი. მოსახლეობა რაიონის ხელმძღვანელობას თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში სოფელ თავწყაროს გზის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხა ყოველწლიურად იხარჯება, თუმცა სოფელს გზა მაინც არ აქვს. გზა არ აქვს. აქედან იქ ამწუმაში ჩადი გზას გაჩერებაზე. აი აქედან ან იქიდან აქ ამოდი ამწუმაში. ტაქსი ვეთქვით, არ მოდის ეზარება, გზები არ არის, დანგრეულია სოფელაფერი. ადგილობრივები სოფლის ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვენ, მაშინ როდესაც გაზის ცენტრალური მაგისტრალური მილსადენი სოფლიდან 500 მეტრში გადის, თუმცა ბუნებრივი აირი სოფელს დღემდე არ აქვს. გაზი კიდე აგრე სოფლის თავზე გადის. ვერ ჩამოვყონთ ახალ ხალხსაც საშუალება არ აქვს. იქნება და საშუალება გამონახონ, მას შეშას რო ყიდულობენ, იმით უფრო ცოდვები არ არის. მუნიციპალიტეტის გამგებელმა ნიკოლოზ შანშიაშვილმა სოფლის პრობლემებზე მეცხრიარხთან კომენტარი არ გააკეთა. სატელეფონო საუბარში კი აღნიშნა, რომ სოფლში წყლის და გარე განათების პრობლემა გადაიჭრა. თავწყაროს მოსახლეობა კი სოფელთან დამაკავშირებელი გზის გაკეთებას და ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვს.